იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა შავლეგო ტაბატაძემ რეგიონში გასვლითი შეხვედრები დაიწყო. დღეს გუბერნატორი საჩხერისა და ჭიათურის მუნიციპალიტეტს პირველ მოადგილესთან გრიგოლ დალაქიშვილთან ერთად ეწვია და მერებისგან ინფორმაცია მოისმინა. შეხვედრაზე მუნიციპალიტეტის მერმა ბენიამინ ფალავანდიშვილმა მიმდინარე და დასრულებულ ინფრასტრუქტურულ, სოციალურ და კულტურული ღონისძიებების პროექტებს დაისაუბრა. ეს საჩხერის მუნიციპალიტეტში სტუმრად მიყოფებოდა იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორი ბატონი შავლეგო ტაბატაძე, რომელიც თავის ადმინისტრაციასთან ერთად გაეცნო მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ასევე საუბარი შეეხო სოციალური კუთხით, ეკონომიკური კუთხით მიმდინარე საკითხებს. მინდა გითხრათ, რომ წელს საჩხერის მუნიციპალიტეტს გამოეყო ჯამში რეგიონული განვითარების ფონდის მეშვეობით 8,400,000 ლარი, რომლის ნაწილი უკვე ათვისებულია. შესაბამისად დარჩენ თანხებზე მიმდინარეობს ტენდერების გამოცხადება და ვფიქრობ, რომ საჩხერის მუნიციპალიტეტი ერთ-ერთი პირველი იქნება მათ შორის, რომელიც მთლიანად აითვისებს თანხებს მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით. ასევე საკითხები შეეხო ადგილობრივი ბიუჯეტით დაფინანსებულ პროექტებს, ასევე სტიქიის სალიკვიდაციო ღონისძიებებისათვის გამოყოფილ თანხებს შეეხო, რომელიც თითქმის ყველა სოფელში თანაბრად ხორციელდება და თანაბრად მიმდინარეობს. შესაბამისად, ასევე ჩვენ ვისაუბრეთ სოციალური კუთხით იმ პროგრამებზე, რომელიც საჩხერის მუნიციპალიტეტში ხორციელდება. ეს ითვალისწინებს ავადმყოფთა სოციალურ დახმარებას, ასევე სხვადასხვა პროგრამებს. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ბატონ შავლეგო ტაბატაძეს ამ მეტად საპასუხისმგებლო პოსტზე არჩევა. უსურვო მას შემდგომი წარმატებები. ნამდვილად ეს იმერეთი მოგეხსენებათ ყველაზე დიდი რეგიონია, 12 მუნიციპალიტეტს მოიცავს. შესაბამისად, ნამდვილად დიდი პასუხისმგებლობა ამ 12 მუნიციპალიტეტს მიექცეს ყურადღება. თქვენ იცით, რომ მთავრობის აქცენტი გადატანილია რეგიონებში მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და წინ საკმაოდ საინტერესო წლები გველოდება ამ მიმართულებით და მე მინდა უსურვო ბატონ შავლეგოს დიდი წარმატება. უპირველეს ყოვლისა მინდა ბატონ შავლეგოს მიულოცო ეს დიდი საპასუხისმგებლო საქმე, რასაც ყველაზე დიდი რეგიონის, იმერეთის რეგიონის გუბერნატორობა ჰქვია. ბატონ შავლეგო წარმატებული იყო თავის საქმიანობაში, ბრიგადის გენერალი გახლდათ, ემსახურებოდა თავის ქვეყანას და საჩხერლები ამაყობდით მითი, იმიტომ რომ ბატონ შავლეგო საჩხერის დაბადებული და გაზრდილია და საჩხერის საპატიო მოქალაქია და მე დარწმუნებული ვარ, ბატონ შავლეგოთი მთელი იმერეთი ამაყებს. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დღეს ბატონ შავლეგო მოისმინა იმერეთის აი ამ ლამაზ მუნიციპალიტეტს, რომელსაც საჩხერე ჰქვია, დაგეგმილი პროექტები, თუ რა პროექტები მიმდინარეობს, რა ფაზაშია თითოეული პროექტი და გაეცნო უშუალოდ მერის წარდგინებით, ესე ვთქვათ, ამ პროექტზე და ყველა პროექტზე ჰქონდა მას, ესე ვთქვათ, უკვე გარკვეული ინფორმაცია. ესევე მინდა ვთქვა, რომ ბატონ შავლეგო გაეცნო საჩხერის მუნიციპალიტეტის თანამდებობის პირებს, როგორც მერის მოადგილეებს, მერის სამსახურის უფროსებს, ესევე საკრებულოს თანამდებობის პირებს და ესე რომ ეს წარმატებით ჩაიარა პირველ სამუშაო გარემომ და მე მინდა რომ მას წარმატებით უსურვო ამ პრიად საპასუხისმგებლო საქმეში. როგორც გუბერნატორად წარდგენის შემდეგ განაცხადე, გაკეთებულია შესაბამისი გეგმა ყველა მუნიციპალიტეტთან ჩემი შეხვედრის. დღეს ამ გეგმის ნაწილი იყო ზუსტად მიყოფებოდი საჩხერის და ჭიათურის მუნიციპალიტეტში, გავეცანი მიმდინარე სამუშაოებს, პროექტებს, მიმდინარე არსებულ პრობლემებს, როგორც ერთ ასევე მეორე მუნიციპალიტეტში. მოხდება ამ ყველაფრის ანალიზის ჩატარება, სიღრმისეულად გაცნობა და შემდგომ დავსახავთ უკვე სამომავლოდ ამ პრობლემების მოგვარების გზებს.